ეს გახლავთ საარჩევნო ადმინისტრაციის მნიშვნელოვანი მიმართულება და პროექტი ვესაუბრებით ამ მრჩეველს, რომელიც საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში ჩატარდა. რეალურად ჩვენ 400-ზე მეტ სოფელში ჩავატარეთ შეხვედრები. ასევე საინტერესოა, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის გარდა 500-მდე ახალგაზრდა მოხალისე იყო ჩართული ამ პროექტში და უშუალოდ სოფელ კარდაკარ ჩვენ დავდიოდით ამ მრჩევლებთან და ვეუბნებოდით მათი უფლებების, მათი სამოქალაქო ვალდებულებების შესახებ, მომავალი თვითმმართველობის არჩევნების შესახებ და ცხადია საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ეს იყო ძალიან უშუალოდ ახლოს ყოფნა თავის ამ მრჩევლებთან, ხალხთან. ჩვენ გავიგეთ მათი მოსაზრებები, მათი სურვილები, რაც დახვეწს ჩვენ საქმიანობას და სერვისებს, რასაც ჩვენ ამ მრჩევლებს თავაზობთ. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინიციატივა ვესაუბრები ამ მრჩეველს სლოგანით უფრო ახლოს, შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე უფრო სახალხო და მასშტაბური პროექტი იყო იმ პროექტებს შორის, რომელსაც რეალურად ახორციელებს ცენტრალური საარჩევნო კომისია. პროექტის ფარგლებში ჩვენი ოლქის ტერიტორიებზე ქუჩაში ვხვდებოდით ჩვენ ამ მრჩევლებს და მათგან ვიღებდით მათ მოსაზრებებს. ჩვენ ქონდა 4 შეხვედრა, მინდა გითხრათ, სხვადასხვა თემებში, ანუ რაიონულ ცენტრებში, ესე ვთქვათ. ამ მრჩევლების ყურადღება მივიქციეთ იმით, რომ მოდის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ისინი უნდა იყვნენ აქტიურები, რომ მოვიდნენ საარჩევნო უბანზე. იყო ზოგადი, ესე ვთქვათ, ინფორმაციული სახის ფლაიერების დარიგება, ასევე ერთგვარი ინტერაქტივი მიდიოდა ჩვენსა და ამ მრჩეველს შორის, თუ რა შეუძლიათ მათ, სად არის უბანი განთავსებული, როგორ შეიძლება ვთქვათ ამ უბნებზე ხმის მიცემა, როგორ შეიძლება სიებში გადამოწმება. ეფექტიანი შეხვედრები იყო, იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად ვაცნობდით საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობას, თუ რას აკეთებს საარჩევნო ადმინისტრაცია არასაარჩევნო პერიოდში, ანუ ვაზდებდით მიმართულებებს, როგორ შეიძლება საინიციატივო ჯგუფის რეგისტრაცია, მომავალი არჩევნები, ვიცით, არის 2017 წლის არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ამ საკითხებთან დაკავშირებით განმარტებებს როცა ვაზდებდით, რა თქმა უნდა, ამ მრჩეველთან დაინტერესება გამოიწვია.